ჩემი ხმა თუ ისმით, მომწერეთ მეგობრებო. რამე კადრში. ჩემი ხმა თუ ისმით, მომწერეთ მეგობრებო. აჰა, გასაგებია. ისმის ყველაფერი კარგად. სწრაფად უნდა მიმოვიხილოთ ყველაფერი და გიჩვენებთ. ბევრი სახის ახალ პროდუქციას. იმედია, მექნება მაგის საშუალება. რბილი ავეჯით დავიწყოთ, იმიტომ რომ მისაღები ოთახის კომპლექტები ბევრი მოხვდა კადრში წინა ჩართვაზე. ცალ-ცალკე დაიდება პოსტებად და მერე თუ დრო დარჩა მაგის და ხელი არაფერმა არ შეგვიშალა, ისევ პირველ სართულზე ჩამოვალთ და ასე რომ ვთქვათ, ახლიდან მიმოვიხილავთ დეტალურად. რადგანაც დაიჩაგრა ხოლმე ეს მეორე სართულის პროდუქცია. იმიტომ რომ ძირითადად პირველ სართულზე მერე მომხმარებლები ბევრი შემოგვივლენ მაღაზიაში, შემაწყვეტინებენ ხოლმე და ამიტომ ეგრე რო არ მოხდეს, ვეცდები რომ რამენაირად გავაკეთო ისე, რომ დარჩენილი მეორე სართულის ავეჯი მიმოვიხილოთ ჯერ. პირველ სართულზე გვაქვს მისაღები ოთახის კომპლექტები. მაგიდა სკამები, ვიტრინა, დესაუ, ესეთი კომბინაციის ავეჯი და მეორე სართულზე უფრო განთავსებული არის რბილი სახის პროდუქცია, რბილი ავეჯი. ასე რომ, აქაც არის რამოდენიმე შერეულად, აი როგორც ხედავთ, ეს ვერსია სამეულია, მეორადია, 1600 ლარიანია, დივანი გასაშლელი არის, სათავსოებიც აქვს ამ მოდელს. ამ დივანს აქვს სათავსოები, წიგნისებურად იშლება და ახლავს ორი ცალი სავარძელი, აი ეხლა რაც კადრში არის ეს. 1600 ლარია ამ მოდელის ღირებულება. ესე იგი, პირველ სართულს დავუბრუნდებით, როგორც გითხარით, ისევ. მეორე სართული გვეჩაგრება ხოლმე და ავიდეთ და რბილი ავეჯის მოდელები ვნახოთ. ბევრი გვაქვს, სიახლე გვაქვს ძალიან, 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 ძალიან ბევრი და ახალი ვერსიები. აი ასეთი სახის ოთხკაციანი დივანი, სამკაციანი სტანდარტული ვერსია, პუფი და ერთი სავარძელი არის ამ კომბინაციაში. ზურგები გადადის უკან იშლება და სრული კომპლექტის ღირებულება გვაქვს 4800 ლარი. აი ასეთი ლამაზი მოდელია და თავისთავად ახალია. ამ სართულზე რასაც ვნახავთ, ყველა ვერსია არის ახალი. ამ კუთხის დივანს ეხა ორი დღის წინ პოსტებში არის ასახული, დაიდო. ჭრელი ბალიშებიც აქვს. ის ვერსია გაიყიდა და ეს შემდეგი გაიხსნა და ის ბალიშები აქვს დასამატებელი და ემატება თავისთავად თავისი ბალიშები. 3300 ლარზე ჩამოვიდა ღირებულება. 170 3 და 20-ზე არის, თუ 3 და 30-ზეა დაჟე ეს ვერსია. რბილი ავეჯის კომპლექტები მაღაზიაში რაც გვაქვს, ყველა არის ახალი, არის ჩვენი ავეჯი რუმინეთიდან, პოლონეთიდან და თურქეთიდან, არის უმაღლესი ხარისხობრივად დონის, როგორც ქსოვილით, ასევე ღრუბელით, ასევე შიგთავსის წყობით ხის კარკასებზე არის ხის ფეხზე მყოფი ვერსიები, არის მეტალის კარკასულ ფეხზე მყოფი ვერსიები და სხვადასხვაგვარი მყარი საუკეთესო მოდელები. არის ფუნქციურად ზოგი გასაშლელი, ზოგი არ იშლება და არის ვერსიები, რომელსაც შიგთავსი და საწოლის სივრცე დიდი აქვს. არის ზოგი ვერსია, რომელიც ზურგი გადადის უკან ესეთი გაშლის ფუნქციით და ბევრი სახის პროდუქცია გვაქვს. მეგობრებო, ვინც გვიყურებთ ამჟამად, შეგიძლიათ გადააზიაროთ ჩვენი ლაივი, არ გამორჩეთ თქვენს მეგობრებსაც, შინაურებსაც, ნახონ და მიეცეთ საშუალება იმის, რომ დაბალ ფასებში შეიძინონ ახალი უმაღლესი დონის პროდუქცია რბილი ავეჯის სახით. ამჟამად მეორე სართულზე სულ რბილი ავეჯი არის მიმოფანტული და აქ მიმოვიხილავთ. და მიეცეთ საშუალება, რომ დაბალ ფასებში ნახონ, ვიდრე სხვა მაღაზიებში და ისეთ ადგილებში თბილისში, სადაც ორჯერ და სამჯერ მეტად ძვირი. ღირებულებები უტერიათ ჩვენთან შეიძენთ დაბალ ფასებში. ამიტომ დაგვეხმარეთ ამ ყველაფერში, ჩვენც წაგვადგება თავისთავად, თქვენც კმაყოფილი მეგობრები და ახლობლები დაგრჩებიან, რადგანაც დაბალ ფასებში შეგეძლებათ შეაძენინოთ კარგი სახის პროდუქცია. ეს ვერსია არის მუქი ლურჯი, სამეულად მისი ღირებულება არის 3300 ლარი. ამ მოდელის ზურგის ბალიშები გადადის უკან, ესეთი გაშლის ფუნქცია აქვს, ასევე აი ესეთი გადასვლის ფუნქცია აქვს მის მკლავებსაც, აქვს სათავსოც. აი ასეთი. არის ახალი, როგორც გითხარით, ჩვენთან ყველა მოდელი რბილია ავეჯისაა ამ სართულზე რაც დგას. აი ესეთი მომრგვალებული ფორმის სავარძლები აქვს. როგორც გითხარით, ზურგი გადადის უკან, მკლავებიც ძალიან დიდ დასაწოლ სივრცეს შექმნის. სათავსო აქვს, სავარძლები აქვს, ღირებულება 3000 ლარი. ღრუბელი არის კარგი ხარისხის, მოგემსახურებათ წლების განმავლობაში, არ დაჯდება, არ დაბრტყელდება, აქაური აწყობილები არ გვაქვს არაფერი. არის ჩამოსული თურქეთიდან, არ დავასახელებ ეხლა ზუსტ კონკრეტულ მისამართებს. ხანდახან მქონია ეგეთი სიტუაციაც გვითქვამს და მერე რაღაცა მოყვა ზედმეტი გარჩევები. დანარჩენი მობრძანდით, ბ ადგილზე გაგარკვევთ რომ მოხვალთ, რა ხარისხია, როგორი წყობა აქვს, რა აქვს, სად რა აქვს, მის ავკარგიანობას, ხის კონსტრუქციაზე რო არის, მეტალის გასაშლელი მექანიზმებით შერწყმული არის ერგონომიულად, ლამაზად, ისე რომ კარგ მყარ კონსტრუქციას ქმნის და არ დაიშლება და არ დაირღვევა მისი ბაზა და ქსოვილითაც საუკეთესო არის, ბალიშები აქვს, გავხსნით, ნახავთ რომ არ შეიცავს რეზინს, არ შეიცავს სინთეტიკას და არ იქნება ზაფხულში ცივი, ცხელი, ზამთარში ცივი პირიქით და უპრობლემოდ მოგემსახურებათ წლები, არ შეგიქმნით დისკომფორტს. გვაქვს ეს მოდელები ღია ნაცრისფერში, ბეჟი კრემისფერი, აი ეს ვერსია კიდევ კაპუჩინო არის, ორი დივანი, ერთი სავარძლელი, თუ არ ვცდები. ორი დღის წინ ჩამოვიდა და უკვე ორი კომპლექტი არის გაყიდული. თუ ვინმეს გაინტერესებთ ეს მოდელები, მობრძანდებით და ადგილზე ნახავთ, ფერებსაც შეარჩევთ. არის სამეულების სხვა ვერსიებიც ჩვენს მაღაზიაში. ერთ-ერთი ვერსია ეს არის, ამ მოდელის დივანის ზურგის ბალიშებიც გადადის უკან, ანალოგიურად იშლება. სავარძლები აქვს აი ესეთი მომრგვალებული ფორმის, ხის კარკასზე არის, გასაშლელი მექანიზმები თავისთავად მეტალის აქვს ყველაფერი. არის ტილოს ქსოვილზე ეს ვერსია და ამ მოდელის ღირებულება იყო თავდაპირველად 3300 ლარები. სულ ახალი კოლექციები როდესაც შემოვიდა, ამჟამად რამოდენიმე თვე გავიდა და შეგვიძლია ფასდაკლებით ჩვენ ეს მოდელები გავყიდოთ 3000 ლარშიც. ჩამოუწიეთ ფასები, ფასდაკლებებიც გვაქვს და მიეცით შანსი თქვენს მეგობრებსაც გამოიყენონ ეს ფასდაკლებები, დაბალ ფასში შეიძინონ ჩვენი ლამაზი პროდუქტი და გააზიარეთ ჩვენი ლაივ ჩართვები. აი ეხლა დააპაუზეთ კი არა, გადააზიარეთ პირდაპირ, აი ერთი ხელის მოსმით შეგიძლიათ ეს ამბავი რომ ჩაიდინოთ. ჩვენც მადლობელი დაგრჩებით, მოხვალთ ფასდაკლებები შეგხვდებათ, გაგიკეთებთ, თქვენც გადააზიარებთ და თქვენც მადლობელი გეყოლებათ თქვენი მომხმარებელი მეთქი მეგობრები და ახლობლები, ვინც თქვენი საშუალებით ჩვენს ავეჯს იხილავს. ნახავენ, შეიძენენ, დარწმუნდებიან რაც არის და გეტყვიან მადლობებს და კარგ პოზიტიურ სიტყვებს. ეს ვერსია 3500 ლარიანია. ამათი ზურგის ბალიშებიც უკან გადადის, იშლება. სავარძლები აქვს ორი ცალი ესეთი ხის მკლავებზე და ეს მოდელი არის 3500 ლარიანი, მაგრამ ფასდაკლება გაუკეთდება 300 ლარის ოდენობით. კუთხის დივნები ვისაც გსურთ, ბევრი ვერსია გვაქვს და ერთი ვერსია ეს არის. ამჟამად ვინც მწერთ და ვინც მირეკავთ და ასე შემდეგ, თქვენს საყურადღებოდ მეგობრებო, ახლა შემომდის რაღაცეები, ვერ გიპასუხებთ, სანამ ლაივ ჩართვა არ მორჩება, არ გეწყინოთ. ეს კუთხის დივანი არის 3 და 10 160-ზე. თან ვჩქარობ, რომ ყველაფერი მოვასწრო და რამე სხვა ხელი არ შეგვიშალოს. ბევრი მომხმარებლები მოვა დღეს. შაბათ-კვირას ბევრი ვიზიტორებია ხოლმე. 2900 ლარია ამ მოდელის ღირებულება, 3.10 160-ზე არის. არის მეტალის ფეხზე, თავის დამცავებით არის, ახალია, ჯერ არ მოგვიხსნია. კარკასის შიგთავსი ხე აქვს, ლატექსის ღრუბელზე არის, ნატურალურ ქსოვილებზეა. შემდეგი მიმოვიხილოთ 4200 ლარის ღირებულების სავარძელი, აი ასეთი საინტერესო ლამაზი დიზაინის დივანი, რომელსაც ერთ მხარეს დაბოლოებით ესეთი ხის დეტალი აქვს ჩანართად, სილამაზის გამოც და ასევე შეგიძლიათ ლეპტოპი დადოთ, შეგიძლიათ დენცხვიტასთან თუ მოახვედრებთ იქ, ან ფინჯანი ყავა, ან და ასე შემდეგ, რა ვიცი, მაგას ბევრს მოახერხებთ, მერე თქვენ თვითონვე ბევრ რამეს მიუჩენთ სათანადო ადგილს. პლუს აი ესეთი დივანი აქვს კიდევ და 4000 ლარი არის ამ ყველაფრის ღირებულება, არის იტალიური დიზაინერების შექმნილი მოდელი, ბრენდ მაღაზიებიდან არის წარმოსული აი ეს მოდელი და 4200 ლარში ფასდაკლებით შეგიძლიათ შეიძინოთ. რით დაგეხმაროთ? გამარჯობა. გამარჯობათ. რა ვიცი, ძალის მაგიდაზე თამაშობ. დაბლა არის ყველაფერი ეგეთი პირველ სართულზე. ჩამოვიდე? არა, ეს ევროპიდან შემოგვაქვს. რუმინეთი, პოლონეთი, თურქეთი. აი, იქით ამ მაგიდის ფასი მაინტერესებს, ექვსის კაცის ხომ არის? ხო, აი, არ არის. 2500 ლარი ღირს და მაგას უნდა ქონდეს პლუს ორი სკამი კიდევ. მგონი რომ უნდა იყოს, უნდა დავითვალო და ვნახო. ეს მაგიდა თავის კანონით 2500 ლარი? დიახ. ეს სადაურია? რუმინეთი. ეს უკვე რესტავრირებულია თუ? აი ასე ჩამოვიდა ორი დღის წინ და გუშინ დაიდგა მაღაზიაში. ჩამოვცალეთ. ხელი არა აქვს დადებული ჯერ არაფერს. ამ მაგიდის ფასი რა იქნება? მაგას ვერ გაუყიდი, იმიტომ რომ მაგ კომბინაციის მაქვს საძინებელიც და რბილია ვეჯით და ცალკე ვერ გაუყიდი მაგას. ძალიან დიდი კომპლექტია და ვერაფერს ვერ შეუხამებთ და ვერ ჩაუცლობთ. ამიტომ აზრი არ აქვს მაგის ცალკე გაყიდვას. ცალკე ყავისფერში კიდევ რაც გვაქვს, არის იქეთ მყოფი ვერსია 2500 ლარიანი, 2300 ლარიანი შინდისფერ ქსოვილზე კიდევ მაგიდა სკამები არის ისინი. ანუ ეს ასევე იყიდება? ხო. თუ რესტავრაცია გაუკეთება რაღაც პატარა დაკლება, გამოფენა რაღაცები გადახილები. ჩვენ შეგვიძლია უსასყიდლოდ წერტილოვანი რაც აქვს ნაკაწრები, ბაეცით და ლაკით ჩავხატოთ და გავალამაზოთ. ხო და ეხა მაგ ფასში შევა ეგ ყველაფერი. მხოლოდ სად იქნება? დიდუბეში. საბაზროები. სართულები? მეექვსე სართული და დიდი ლიფტია. შევა? კი, მაგ თანხაშივე მოგიტანთ და დაგიდგავთ. 2500 ხო? დიახ. ეს ნაჭერი მოყავთ რა? მაგ ნაჭერი რო შეცვალოთ, ხელობაში უნდა გადაიხადოთ 30 ლარი ცალ სკამზე და ქსოვილის მთლიანობაში დაგიჯდებათ 100-დან 150 ლარამდე. ყველა სკამზე მთლიანობაში. ა, მთლიანობაში? დიახ. თვითონ სკამი 30 ლარი და პლუს 100. ხელობაში 30 ლარი და ქსოვილს რასაც მოუტანთ იმას დააკრავენ. სადა ქსოვილი თუ იქნება ერთფეროვანი, მაგაზე ძვირი ვერანაირად ვერ დაგიჯდებათ თბილისის მასშტაბით, რაც არ უნდა იყიდოთ. თუ ოქროს 24 კარატიანი ძაფებით არ იქნება მოქსოვილი ეხლა მაინდამაინც. ეს იშლება ხო კიდე? მაგი გაიშლება და ჩაემატება შიდაგულში ნახევარი მეტრი. აი ეს თვითონ რა მასალაა აი ეს? აუ ეს MDF ხო რა? ხე არის. აი რო გახსენით ეხლა გვერდიდან შეხედეთ და ნახავთ რაც არის. მე დაშონილი თუ არა არის? და თვითონ ფირფიტასაც ნახავთ და შიდაგულსაც ნახავთ მანდ. ეგ ცარგებიც კი გვერდებიც კი ხე აქვს და სკამი სრულად აბსოლუტურად აგებულებით. ფეხები ხელით გამოკვეთილი აქვს ეგ ყველაფერი და ჩუქურთმები რაც აქვს ხელით ნაკვეთი ჩუქურთმაა. თამაშს რომლისკენ გვირია? უნდა დავთვალო რა, ვნახო რა, რომელიღაცას ქონდა, აი იმას აქვს, ვიცი. მაგრამ იმას ვერ მოხსნი და მაგასაც თუ აქვს, თუ გინდათ უნდა მოვძებნო. ცუდი არ არის, ხო? კი, გადაიღეთ. თუ ეხა ამჟამად ყიდვა უნდა გადაწყვიტოთ, მოგიძებნით და თუ ხვალე უნდა მოხვიდეთ ან საღამოს, ან რა ვიცი, ამ დღეებში, მაშინ რომ მოხვალთ დაგახვედრებთ პასუხს. მაგრამ შაბათ-კვირა ბევრი ვიზიტორები გვყავს და შეიძლება მანამდე გავყიდო კიდევაც. ეგეც გაითვალისწინეთ. აი ეს ვერსია არის კიდევ 2500 ლარიანი. აი აქ რაც დგას. ამას აქვს პლუს ორი სკამი კიდევ. მართკუთხედი არის ეს ვერსია. მაგასთან შედარებით იქ ოვალურია და ეს ვერსია არის რვა სკამით. ამასაც ნახევარმეტრიანი ჩამატება აქვს. ეს ვერსია არის კიდევ, მხოლოდ ეს არ იშლება და მაგიდან გამომდინარეც 2300 2200 ლარშიც, რადგან თქვენ დიდი ლივტი გაქვთ და ავა და ხელით საწვალებელი არ გახდება, მაგ თანხებშივე ჩაეტევა. ვერ ვახერხებთ მეგობრებო მაინც ამ ყველაფრის ნახვას. ავედი მეორე სართულზე დამაბრუნე პირველ სართულზე. ამიტომ რაღაცნაირად სხვანაირად უნდა მოვიფიქროთ ეგ ამბავი. ან ხალხი უნდა მყავდეს, რომელიც აქ მამათ მოემსახურება და დღეს არ მყავს და რატომ მოვიწადინი არ ვიცი. ესეთ დღეს და ან საღამო უნდა იყოს სამსახურის მერე რომ ხალხი და ვიზიტორები აღარ მოვიდნენ და მე გაჩვენოთ ყველაფერი, ერთი დღე უნდა დავთქვათ და მიმოვიხილოთ მაგალითად ამ ორი დღის განმავლობაში რომელიმე დღეს შევარჩიოთ, დაწერეთ აქ როდის გაწყობთ და რომელ საათები იყოს მივითითეთ. უმრავლესობა ვინც ამას ნახავს და შემეხმიანება, მერე გადავწყვიტოთ უმრავლესობის ხმების საფუძველზე. რომ საათები ვნახოთ ვის რა აწყობს, ალბათ უფრო საღამოს, სამსახურის საათების შემდეგ, სამუშაო საათების შემდეგ. ვისაც გაწყობთ, ალბათ ეგრე და გავაკეთებთ. კი, კერძო სასწავლებელში. ანუ არ შეცვლის მეორეს რომელიმე იყოს თუ არა? სკამებზე გამოვიდა საუბრებ თუ არა? აი ეს სკამი გვინდა ისმაგილა. თქვენ რატო გაწყობს ეგ ვერ მივხვდი თორე. ეს სკამი უფრო კარგია და ისმაგილა უფრო კარგია. რაღაცას რომ მოგვეწოდა. ხო, მაგრამ უყურეთ რა ხდება. ამას ეხა თავის კვეთა ჭრილები აქვს, რომელიც იგივდება ამ მაგიდასთან, ამ სკამებს. იმასაც ეგრე არის. ეხლა გააკეთებთ ისე, რომ შარვალ კოსტუმს რო გაცვი, აი ესეთი წინ დაუთოებული პლისი რო აქვს და დაბლიდან ალსტარის კეტები რო არის, აი ეგრე აუღრევ და რა მოგეწონება მერე ვნახოთ, თუ გინდათ მიუდგათ. თან ის არის მუქი და ეს არის ღია. ხე, თვითონ. ხო? კი. და სიპრიალიდან გამომდინარე შეიძლება სხვაობა ქონდეს. გამოიკვეთავს თავს განმასხვავებელი ნიშნების ოთხი ვარიანტი მანდ ერთმანეთთან ახლოს დადგმულზე და მერე შეიძლება არ მოგეწონოთ. რამე რაღაც თეთრია კამზე, ის ოთხკუთხედია და რამე. არა, სამართლებია. რა. მაგარი სკამებია ძალიან, სიმყარითაც და შეკრულობის მხრივ თავისთავად და სილამაზითაც და არის ხოლმე რომ სულ ექვსი სკამი აქვს, ან რვა არის და რვავე სკამი აქვს და მაგას პლუს სავარძლები აქვს და მაგ კუთხითაც უფრო კარგი და თავში და ბოლოში უფრო ლამაზად დადგმულია ხოლმე. თუ გინდათ მაგას გავამზადებთ, დავთქვათ დრო, მობრძანდით ნახეთ და მერე შეიძინეთ. მაგ წვიმან ნაკაწრებს და დეფექტებს გაუმზადებთ, უნდა ერთი საათის განმავლობაში გაკეთდება. ესე მკაფიოდ არ დაეტყობა, ეგ თეთრი ნაკაწრები რაც აქვს და ქვემოდან სითეთრე რაც ამოაქვთ და ჩანს, ეგენი თავის ფერში დაჯდება. მაგრამ იდეალური და ახალივით ვერ იქნება. ეგრე რო იყოს, სულ მთლიანად უნდა გაიშკურკოს, მთლიანად უნდა დაესხას ლაქი და მაგ შემთხვევაში დიდი ალბათობით ქსოვილიც ისვრება ხოლმე, იმიტომ რომ პულვერიზატორს ვაატმოსფერო აქვს კომპრესორს და ის ლაკი შევა, რაც არ უნდა შეფუთო კარგად, ეგ ნაჭერიც დაისვრება და მერე შეცვლა უწევს. ხო, ხო, ფერში და გაპრანჭვით და გალამაზებით გაუკეთდება ეგ ყველაფერი. ჯერჯერობით ეხლა არ ქონდა მაგისი დრო, რომ ეგრე გაგვემზადებინა რა. გუშინ შემოვიდა მაღაზიაში, ჯერ არა მაქვს პოსტებად ატვირთული არ არის განცხადებები. ეგრე არის კი, გადასვლა რო ქონდეს, ეგ მაგიდა რომ გაიშლება, მერე დისბალანსი რო არ ქონდეს მაგიდას. კაი ვარიანტია. შევიწერე რა. ამ ვიზიტკა თუ არ? ვიზიტკაც გვაქვს, ნომერებიც გვაქვს და ყველაფერი. აგერ არის სავიზიტო. აი ეს დაბლითა ნომერია ჩემი, ზურა ვარ მე. ვაიბერი, ვოცაპი ჩართული მაქვს, მეტყვი. მოვდივარ, ნახვა მინდაო და გამიმზადეო და გავამზადებ. დღეს ხვალე ვერ გავამზადებ, არავინ არ მეყოლება. თუ დღეს მეტყვი, დღეს გავამზადებინებ რა. უბრალოდ სხვა საქმეს აკეთებენ და მოვწყვიტავ და აქ წამოვიყვან ამ საქმეზე რა. თუ არა და ორშაბათს ისე ყველა ვარიანტში, რომც არ დამირეკოთ, მაინც გასაკეთებელი მაქვს გაკეთდება. ეს სკამები რომელი მაგიდის? ეგ სკამები ცალკე არის და 170 ლარი ღირს. მაგ სკამების მაგიდა უნდა მქონდეს, მხოლოდ საწყობში არის და ესეთია? დაახლოებით ეგეთი, ზუსტად მე არ მაქვს ნანახი თვალით და ისე ჩამოცლილი არის, რომ მე ვერ ვნახე რა, იქ გზის მეორე მხარეს გვაქვს საწყობი და როდის გექნება თვითონ მაგიდა? ორშაბათს უფრო მეცოდინება ეგ ამბავი. დღეს და ხვალე ბიჭები არა მაქვს სამაგისო თუ მქონდეს წესით. ორშაბათს დამირეკეთ და გეტყვით. აი მაგის ფოტო გადაიღეთ, ვაიბერში ჩამიგდეთ ან ვოცაპში და შეიძლება ფოტოც მოვიძიო და გამოგიგზავნოთ რა ესე რომ. მადლობა. გაიხარეთ. აი იმედში შენი. რბილავიც დავბრუნდეთ. ამდენი ვილაპარაკე და დავიღალე ტყუილად, თქვენთან ვერაფერი ვერ გავაკეთე. რომ სიახლეები გითხრათ და გაგაცნოთ. ესე იგი, კუთხის დივანსაც გიჩვენებთ მე ეხლა, რომელსაც სათავსო აქვს 2200 ლარის ღირებულებით არის. ეს მხარე გამოვა წინ. აი ესეთი დიდი გაშლის მექანიზმი აქვს. ეს წინ გამოვიდა, ამოვა მაღლა გაუთანაბრდება იმ საჯდომებს. და ზურგის ბალიშებიც ამოვა აქედან და დიდ დასაწოლ სივრცეს შექმნის. და არის ახალი 2200 ლარში, მეტი რა გავაკეთოთ. ტილოს ქსოვილზე, რკინის მექანიზმებზე, ხის ჟურნალების მაგიდები გვაქვს ბევრი, 1200 ლარიანია ეს ვერსია. კუთხის დივანი გვაქვს ეს მოდელი, რომელიც ფუნქციურად არის ასეთი, შეგვიძლია აი ეს ეგრეთ წოდებული პუფი თავის ჩამკეტები აქვს, მექანიზმი აქვს დივანსა და პუფს შორის არის ეს ყველაფერი. შეგვიძლია ეს პუფი გადავიტანოთ აი ამ მხარეს და მხარე შევუცვალოთ. 2900 ლარი ღირს და 2800 ლარშიც შეიძენთ. ეს ვერსია, როგორც გითხარით, არის 4800 ლარიანი და კომბინაცია არის ესეთი ოთხკაციანი დივანი, სავარძელი, სამკაციანი სტანდარტული დივანი და პლუს ერთი ცალი პუფი აქვს. ეს წეღან მოვახვედრეთ კადრში და 3300 ლარიანია, ორი ცალი ბალიში აქვს კიდევ, რომელიც ჩაემატება. ორი დღის წინ დავდეთ პოსტად. გავყიდეთ ის, რაც იყო აქ განთავსებული და ეს ახალი დაიდგა, ჯერ სრულყოფილად გახსნილი არ არის, ხის კარკასზე არის.. ფეხები მეტალში აქვს მოთავსებული. ასეთი 3300 ლარიანი. კუთხის დივანის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ვერსია ეს არის. 2.90 30-ზე არის. არის ახალი. ეს მხარე აქ ხის დეტალი რაც ახლავს, შესაძლებელი არა, უფრო სწორად. ეს ვერსია გვაქვს ორ ეგზემპლარად და ერთ ვერსიას, აი ამ მხარეს ეს დეტალი რომ აქვს მეორეს აი აქეთ მხარეს. და ეს კვლავ პირიქით იქით არის. როგორც გითხარით, 3.10 2.90-ზე არის და ღირებულება არის 4500 ლარი. შემდეგი დივანი გვაქვს ორი ერთნაირი და ერთი ძალი სავარძლი, ესეთი კომბინაციის სამეული არის, რომლის ღირებულება არის 4200 ლარი, ესეთი კლეტჩატი ლამაზი, დახვეწილი, ძალიან მაგარი იტალიური ვერსია არის, 4200 ლარიანია. აი ეს მოდელი. შემდეგი კუთხის დივანი, რომლის ღირებულებაა 3500 ლარი. ყველაფერი არის ახალი კადრში, რაც მოხდება ეხა რბილი ავეჯის სახით. მეგობრებო, იჩქარეთ, ფასდაკლებები გვაქვს. ესე იგი, შავ პარასკევს რო ფასდაკლებები გვქონდა, ის ფასები არ აგვიღია და პლუს კიდევ თუ რამე მოდელებზე შესაძლებელი არის, რომ დაკორექტირდეს და ეს ფასები, პლუს კიდე ფასდაკლებები კეთდება, შავი პარასკევის შემდეგ ფასდაკლებული გვაქვს ყველაფერი. არ აგვიღია ეგ ფასები და იმის გარდა კიდევ შესაძლებელი არის, რომ რაღაცა წვრილმანი კორექტირება გაუკეთდეს ფასებს. იჩქარეთ, მობრძანდით, საახალწლოდ. დიდი ფასდაკლებები არის დაგეგმილი და ვაკეთებთ ყოველ დღე ამ ყველაფერს. გადააზიარეთ ჩვენი ლაივ ჩართვები, მიეცით საშუალება თქვენს მეგობრებს, შინაურებს, ნათესავებს, ახლობლებს, რომ გამოიწერონ ჩვენი გვერდი, გვიხილონ და დაბალ ფასებში შეიძინონ აღმაშენებლის ხეივანზე გავარდნილი ფასების მყოფი ავეჯის მაღაზიები რო გვაქვს საქართველოში, იმათთან შედარებით დაბალ ფასებში. ხარისხს რაც შეეხება, მობრძანდებით და ადგილზე ნახავთ ყველაფერს, მიმოვიხილავთ, გაგაცნობთ როგორც მის შიგ თავს, როგორც მის ღრუბელის ხარისხს, ასევე ქსოვილის ავკარგიანობას, რომ არ აქვს სინთეტიკური არაფერი, რეზინს რომ არ შეიცავს და ასე შემდეგ და მიხვდებით რაც არის. შემდეგ რომელსაც გადაწყვიტავთ, შეიძინეთ, მოგიბრძანებთ სახლში. სავარძლების ძალიან ბევრი ვერსია გვაქვს ცალკე, რომელსაც შეძლებთ რომ შეიძინოთ. კონკრეტულად ეს ვერსია არის 1200 ლარიანი, ეს ვერსია არის 750 ლარიანი, 600 ლარიანი, 650 ლარიანი ვერსიებია. ეს კუთხის დივანი 2900 ლარიანია, ახალია, როგორც გითხარით, 3.10 160-ზე არის. ეს სავარძელი 800 ლარიანია, იტალიური ბრენდი არის. ეს სავარძელი 750 ლარიანია. აქ გვაქვს ძალიან მაგარი მოდელი. ორი კვირა არის რაც შეიქმნა ეს ვერსია, აღმაშენებლის ხეივანზე ბევრ მაღაზიას არა აქვს. იანვრიდან და თებერვლიდან შეკვეთები აქვთ გაკეთებული და მერე ჩამოუვათ მაგათ. ჩვენთან შეგიძლიათ შეიძინოთ მათთან შედარებით მინიმუმ 40%-ით დაბალ ფასში ეს ვერსია, აი მინიმუმ 40%-ით და დღევანდელ დღეს ჩვენთან ეს ვერსია ღირს 4800 ლარი მეგობრებო. არის კომბინაციით ასეთი მოდელი, აი ესეთი დიდი მომრგვალებული ფორმის დივანია. ახლა აქ ადგილის სიმცირის და გამო ერთი დეტალი აქვს კიდევ, აი ეს შუაში ედგმევა ეს დეტალი. შეგიძლიათ ნებისმიერი მხარე გაადიდოთ, ან პირდაპირ შუა წერტილში ჩასვათ და მთლიანად გადიდდება მომრგვალების ფორმა, ან ერთ მხარეს და როგორც კუთხედ ერთი მხარე იქნება დაგრძელებული. ზურგის მხარეები აი ეხა ერთ დეტალს გაშლილი აქვს, ესეთი გაშლის ფუნქცია აქვს, გადადის უკან და დიდ დასაწოლ სივრცეს შექმნის. აი ეს უზარმაზარი დივანი შეგიძლიათ მერე გაყოთ და როგორც სავარძლების სახით ცალ-ცალკეც დადგათ. უშუალოდ ამასვე ეს სავარძელიც მოყვება და ეს პუფიც მოყვება და სულ რაღაც 4500 ლარი ღირს. არის ახალი, ნატურალურ ქსოვილებზე არის, დამუშავებული ანტიბაქტერიულია. თერმულად არის დამუშავებული და სველი სარფეტკით შოკოლადიანი ხელით რო წაუსვას ბავშვმა გაწმინდავთ აქედან. ფეხები აქვს მეტალის, კარკასი შიგთავსი არის ხის ბაზაზე დაგებულებით არის, არის მყარი, გასაშლელი მექანიზმები სულ მეტალში აქვს. აი აქ აქვს ესეთი თავად ჩადგმული ფეხზე შერწყმული პატარა მაგიდა აქვს, რამის დასადებად, ფინჯანი, ყავა ან რაღაც ვისაც დაჭირდება ახლოში დაუჯდება და დადგავს, ან ტელეფონს დადებს, ან რაღაცას ეგეთ გაჯეტს. ძალიან მაგარი მოდელია და ეს კომბინაცია სრულყოფილად ღირს 4800 ლარი. აი გაძლევთ საშუალებას 12-11 000 ლარები რო უწერიათ აღმაშენებლის ხეივანზე, თავის დამცავებით არის, ჯერ მოხსნილი არ არის, სულ ახალი მოდელია, გუშინ დაიდგა მაღაზიაში და გაძლევთ საშუალებას, რომ ჩვენთან მაღალი დონის მოდელები, უმაღლესი ხარისხობრივად შეიძინოთ ზედმეტად დაბალ ფასებში. ეს ვერსია არის კომბინაციით ორი დივანი, ერთი სავარძელი და მთლიანი მოდელის ღირებულება არის 4400 ლარი. ცალ-ცალკეც შეგიძლიათ შეიძინოთ, მხოლოდ დივანს ვის მოისურვებთ 1800 ლარად შეიძენთ. აი ეს ვერსიაც არის იტალიური მოდელი და შეგიძლიათ ორ ფერში არის, დივანი ერთი სავარძელი რაღაც მოყავისფრო ტონალობაში აქვს და ეს ვერსია არის უფრო ბალოტნი მწვანე, ესეთი რაღაც. რაღაც შუქი ურტყავს ისეთი კუთხით, რომ ცოტა სხვა ფერი ჩანს, მაგრამ ესეთი ფერების არის, ეხა მე რაც გითხარით. 4200 ლარიანია მთლიანი კომბინაცია. საწოლების ბევრი ვერსია გვაქვს, როგორც ხედავთ. მე ეხა ზედაპირულ ინფორმაციებს მოგცემთ, კიდე ვინმემ რომ არ შეგვაწყვეტინოს ეს ლაივ ჩართვა და არ წაგვიყვანონ სხვა კუთხით, რაღაცა ზედაპირულად რო გითხრათ, ესე იგი საწოლები და თავის მატრასებით რაც გვაქვს არის 1350 ლარიდან 3600 ლარამდე. არის ერთსაწოლიანები თავის მატრასებით ამ თანხებში, ორსაწოლიანები, საწოლნახევრიანები 180, ესე იგი 100, ერთსაწოლიანები არის ოთხმოცდაათი ორზე სტანდარტი, გვაქვს მეტრაათიანებიც კი და არის 150 ორზე, 160 ორზე, 180 ორზე. მატრასების ზომებს ვგულისხმობ და ასეთი ბაზა აგებულების საწოლებით, რომელსაც აქვს სათავსოები შიგნით. ეს ვერსია კონკრეტულად ეხა ღირს 1600 ლარი თავისი მატრასით და შიგთავსი ბაზა მეტალისა აქვს. ხო, აი ესეთ ფასებში შეგიძლიათ შეიძინოთ. დატოვეთ კომენტარები, გიპასუხებთ ყველაფერზე. ეს სამეული არის 2900 ლარიანი, ფასდაკლებით 3200 ლარები ღირდა. არის მომწვანო ტონალობაში. სავარძლები ცალკე ვისაც გსურთ 1100 ლარში, აი ესეთი წყვილად მობრძანდით შეიძენთ. ეს დივანი ცალკე დარჩენილია. შეგიძლიათ შეიძინოთ 1800 ლარად. ამ მოდელის სამეულები გვაქვს ხოლმე და ამჟამადაც მე მგონი უნდა იყოს კიდევ ერთ ეგზემპლარად. 3500 ლარიანებია. ეს იტალიური მოდელის სავარძლები თავისი მაგიდით, თავისი წარმომავლობა საბუთებით. რა ხდება აქ? წარმომავლობა საბუთებით. თავისი ხელით ნაკვეთი ჩუქურთმები რო აქვს, სად რა აქვს შექმნილი, სად რა არის აწყობილი და რა ვიცი, ყველაფერი მოყვება, ჩემი ძაღლისა არ იყოს. ამასაც პასპორტი და საბუთები აქვს ორი უჯრა. სხვებიც მოყვება კიდევ. ხო და ეს ვერსია არის 2000 ლარის ღირებულების, არის ახალი მეგობრებო. ორი სავარძელი და ჟურნალების მაგიდა არის, აი ესეთი დაძველების შტრიხებით გაწყობილი. ეს დივანი კი ჩვენ დაუდგით აქვე ახლოში, შეგიძლიათ მარტო ეს დივანი 850 ლარად შეიძინოთ, ეს დივანიც ეულად და მარტო დარჩა და შეგიძლიათ შეიძინოთ 1300 ლარად. ეს სავარძელი ერთი ცალი ღირს 1250 ლარი. ფასდაკლებით 1400 ლარი აწერია, როგორც ხედავთ, აგერ არის. ეს ჩუქურთმები აქვს ხელით ნაკვეთი, რუმინეთიდან არის იდეალურ მდგომარეობაში, არ აქვს ნაკაწრები, დეფექტები. ეს ვერსია მიმოვიხილოთ. 3500 ლარი ღირს ეს ვერსია დივანი ორი სავარძელის კომბინაციით, პლუს ერთი დივანი აქვს კიდევ ამის დამატებით. თქვენ შეიძენთ 5500 ლარი ღირდა და 5000 ლარშიც მთლიანი კომბინაცია. ბევრი ბალიშები მოყვება, გადაანაწილებთ. ნუბუკის ქსოვილი არის, მოპირკეთებული არის მისი ზედაპირი როგორც ტყავი, ესეთი ელფერი აქვს, არ არის ცივი,. ზამთარში, არ არის ცხელი ზაფხულში, სუნთქვადია, კარგი ხარისხისა არის, აგებულებით შიგ თავსით ხეზე არის აწყობილი, ღრუბელი ლატექსი, მოხაშური კაუჩუკნარევი, ღრუბელით არის, ბალიშებიც იხსნება, გახსნით ნახავთ რაც არის, დარწმუნდებით ჩემი სიტყვების სისწორეში, მობრძანდით, შეიძინეთ, ოთხეული, ახალი, აი ესეთ უმაგრეს ფასებში გვაქვს. სავარძელი 700 ლარში, სავარძელი 700 ლარში, ერთიც მეორეც, სარწეველა იტალიური, აღარ ვიტყვი ეხა სადა დგას რა და უბრალოდ 3600 ლარი ყის ეს სავარძელი, ისა სარწეველა ჩვენთან მობრძანდით 800 ლარში იყიდეთ. აი ეს აღამაშენებლის ხეივანზე მაღაზიის სახელს არ ვიტყვი, 900 ლარად არის ჩვენთან წრეზე ბრუნვა, სულ ახალი არის. ორი დივანი ერთი სავარძელის კომბინაციაა, ხოლმე გაუყიდეთ ამას ორივე დივანი მარტო დარჩა და 1700 ლარებში აქვთ და 1600 ლარებში და 900 ლარად ჩვენ გვაქვს. მობრძანდით შეიძინეთ. ყველაფერი მიმოვიხილეთ აქ გარდა ამ კუთხის დივანისა და 2.50 160-ზე არის, რომლის ღირებულებაც 3500 ლარი ღირს. ძალიან რბილი, ძალიან კომფორტული და უმაგრესი ქსოვილით არის გაწყობილი. აი ეს კუთხის დივანი. აქვს საშუალება, რომ ეს დამატებითი მხარე, რაც კუთხეს ქმნის, მეორე მხარეს გადავიდეს და საპირისპირო მხრიდან შეიქმნას კუთხე. რაც შეეხება საძინებელი ოთახის კომპლექტებს, ვერსია 1 ეს არის, ესეთი კარად არის, ექვსკარიანი, ახლავს ორი ცალი ტუმბო, ეს მუქი ფერის საწოლი, მატრასი, ტრილიაჟის სარკე და 5500 ლარია ღირებულება. ადგილის სიმცირის და გამო ბოდიშს მოგიხდით, აი ესეთი ამბები ჩავიდინეთ. არ შეგვეძლო სხვანაირად. ორი ტრეილერი ავეჯი ერთბაშად ჩამოვიდა, ორი კონტეინერი და სხვა გზა არ გვქონდა, კარადა არის, საწოლია, ორი ტუმბოა და კომოდი არის. ეს მოდელი არის 4000 ლარიანი. დაბლა გვაქვს კიდევ ყავისფერში ერთი ვერსია, რომელიც გაშლილია აწყობილი, პირველ სართულს ვგულისხმობ და იქაც გავჩვენებთ, ეხა ჩავიდეთ. რბილი ავეჯი, მე მგონი ყველაფერი ვთქვით. ეს ვერსიაც მიმოვიხილეთ წეღან, არაფერი არ გამოგვრჩეს. ფასებიც გითხარით, თუ რაღაცა გაინტერესდებათ ლაივის დროს და მე გამომრჩა და ვერ გიპასუხეთ ან არ თქვი და გამომრჩა რაღაც ამომივარდა, მაგ შემთხვევაში თქვენ დაწერეთ და დაგიბრუნდებით და გიპასუხებთ, ან დასკრინეთ, პირადში გამოვაგზავნეთ, ან კომენტარში ჩააგდეთ და გიპასუხებთ ყველაფერზე. ესე იგი, რბილი ავეჯის ბევრი ვერსიები გვაქვს, მაღლა და საძინებლები და საწოლები აქ შერეულად არის. ესე იგი, რამოდენიმე დაიდგა. აი ეს ვერსია 1600 ლარიანია, მეორადია, წიგნისებურად იშლება, სათავსო აქვს. ეს მოდელი არის 5700 ლარიანი კლასიკური და ფასდაკლებები გაუკეთდება ყველაფერს. მობრძანდით ნახეთ, ისედაც დაბალ ფასებში გვაქვს ყველაფერი. ამასაც დავძენ 1600 ლარად. შეგიძლიათ თავის ტუფით შეიძინოთ, ეს ბრუნავი სავარძელია. კერამოგრანიტის მაგიდები გვაქვს მრგვალი ვერსიები მართკუთხედი და აგერ ესეთი დღეს გაიშალა ოვალურიც, რომლის ღირებულებები მრგვალი ვერსია გვაქვს ყველაზე დაბალფასიანი, ესე იგი 1300 ლარად, მართკუთხედი 1400 ლარად, კადრში ეს ვერსია რაც არის 2200 ლარიანია, სკამები 145 ლარიდან 250 ლარამდე ვერსიებად გვაქვს. ესეთი მაგიდები გვაქვს ძალიან ბევრი. აი ასეთი სახის. ეს არის კაკლის ხისგან შექმნილი, ეპოქსიდში დამუშავებული, 1500 ლარი ყის ეს მაგიდა თავის პატარა სამი სკამით მაგიდათაც გამოიყენებთ, ახლოს თუ მიიდგავთ დივანთან და პატარა ზომის დაგჭირდებათ, მაგ შემთხვევაში ესეთი მოდელი არის ეს. არის კიდევ ესეთი ვერსია, იგივე კაკალში, 1300 ლარიანია. ამას მამაკაცები მიხვდებიან, რაც არის. ეს ხისგან არის გაკეთებული და ეხლა მით უმეტეს სასაჩუქრედ მაგარი ვარიანტია. აქ აქვს ესეთი სასმისი არის რა, ესე ჩავასხავთ სითხეს კოკა-კოლას. ხო, ჭყონიას უნდა ეხა რეკლამა. თუ აღარ უნდა. აღარ უნდა რა. აგერ ჩავასხამთ აქედან ნებისმიერ სითხეს და მივირთმევთ. ესეც სასაჩუქრედ, საახალწლოდ, ვისაც გსურთ მობრძანდით 350 ლარი ყის ეს მაგიდა, ესეც ეპოქსიდში არის დამუშავებული, აი აქ აქვს ეტყობა, ზედაპირებიც გაკეთებული აქვს ლამაზად, კარგად და შეგიძლიათ ეს მაგიდა შეიძინოთ 1300 ლარად. ხო, სკამების ბევრი ვერსია გვაქვს, ცალკე შეიძენთ ბევრ მოდელებს 145 ლარიდან 300 ლარა, არა, 350 ლარამდე ვერსიებია. ეს კრემისფერები 220 ლარიანია, ეს მაგიდა და სკამები 2700 ლარში შეგიძლიათ ფასდაკლებით შეიძინოთ, 6 სკამით არის. ეს მაგიდა 2200 ლარიანია, სკამები 250 ლარის ღირებულებით ცალი. გვაქვს ამ მაგიდისთვის დაბალფასიანი ვერსიებიც, 145 ლარიანი მოდელებიც. მისაღები ოთახის კომპლექტები ჩამოგვივიდა ძალიან ბევრი მეგობრებო. ერთი ვერსია ეს არის, აი ესეთი დესაუ, ვიტრინა, მაგიდა სკამები არის. ამ მოდელის რბილი ავეჯიც გვაქვს ოთხეულად და საძინებელი კიდე ბოლოში რო დგას, აი ეს არის. მთლიანი სახლის გარნიტური გვაქვს ერთი და იგივე კომპლექტაციებით. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, გადააზიარეთ ჩვენი ლაივები, რომ თქვენ მეგობრებმა, შინაურებმა ნახონ და შეიძინონ დაბალ ფასებში უმაღლესი დონის ავეჯი. სავარძლები 650 ლარის ერთი ცალის ღირებულება არის. ეს მაგიდა ტევე ტუმბო თავი უტრიალებს, წინ ფასადი ვიტრაჟით არის და 550 ლარიანი არის. 800 ლარიანია ეს მინიმალისტური ვიტრინა. 650 ლარიანია ეს კონსოლი, 550 ლარიანია ეს ჟურნალების მაგიდა. 1100 ლარიანია ეს სასადილო მაგიდა, რომელიც 1.20 დიამეტრით არის და ოთხი სკამით შეგიძლიათ გააწყოთ ექვსით, ან რო გაიშლება უკვე რვა ცალითაც კი. სკამების ბევრი ვერსია გვაქვს, თქვენი სრული დაკომპლექტდება, რომელსაც შეარჩევთ. ვიტრინა გვაქვს, დესაუ გვაქვს, ცალ-ცალკეც გვაქვს, კომპლექტებიც გვაქვს და ძალიან ბევრი პროდუქცია შეგიძლია შეიძინოთ, ნახოთ ჩვენთან საინტერესო ნივთები. ყავისფერში ეს მაგიდა სკამები 2300 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. ყავისფერში ეს მაგიდა და სკამები 2500 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. გვაქვს აი ესეთი 2600 ლარიანი მაგიდა და სკამები. გვაქვს უფრო დაბალფასიანი ვერსიებიც. მობრძანდით ადგილზე ნახეთ ყველაფერი 2000 ლარში ვიტრინა. არის ყველაფერი უხარვიზოდ, უდეფექტოდ, უნაკაწროდ, 800 ლარიანია ეს ვერსია, რომელსაც შიგნით სათავსოები აქვს. ტევე მაგიდები გვაქვს დაახლოებით ესე 10-15 ცალი, ეს ვერსიაც ერთ-ერთი მათგანი არის ღირებულებით ეს მოდელი 1300 ლარიანი. ეს კონსოლი ბრუნავი თავზე თავი აქვს. ეს მოდელი არის 650 ლარშიც ფასდაკლებით შეიძენთ. სავარძლები 650 ლარი ერთი ცალი. მაგიდა გვაქვს ესეთი ოვალური დიდი, რომელსაც ეს ვერსია სკამები რვა ცალი გვაქვს და დაუკომპლექტებთ რვა ცალით 2800 ლარში ჩაეტევა. 2500 ლარში შეგვიძლია ეს ვიტრინაც შემოგთავაზოთ ცალკე ვისაც გსურთ, ვისაც კომპლექტები გსურთ, ესეთი ტიპის მოდელები დიდი გაბარიტების 5500, 5800, 6500 ლარამდე მოდელებია, გვაქვს ბევრნაირი სახის. 1100 ლარად შეგიძლიათ ეს წყვილად ორი სავარძელი შეიძინოთ. ასეთი პრიალა მისაღები ოთახის კომპლექტები ვისაც გსურთ, გვაქვს, ნახეთ, როგორი ვიტრინა აქვს, ესეთი მაღალზურგიანი სკამები. მაგიდას შუა წელზე ესეთი გამყოფი არა აქვს ზედაპირზე, მაგრამ გაშლით იშლება. აი ასეთი მთლიანი ფირფიტა მოდის ერთ მხარეზე და მეორე მხარეს ამოიკეცება, ამოამაღლა დამატება აქვს ნახევარმეტრიანი. ეს არის სრული კომპლექტი მისაღები ოთახის, გვაქვს მაგ მოდელის დესაუც. მობრძანდით, ნახეთ, შეიძინეთ, შეარჩიეთ, ბევრი სახის მოდელები გვაქვს. ეს ვერსია არის 4500 ლარში ფასდაკლებით. გვქონდა ამაზე დაბალ ფასებშიც ვერსიები, მაგრამ ამას პლუს აქვს კიდევ ნახეთ, ესეთი. მეორე ვიტრინა, ერთკარიანი, ტევე, მაგიდა სკამები, აქეთ ორკარიანი ვიტრინა და დესაუ. გაავსებთ მთელ სახლს. ჩვენ ადგილის სიმცირის და გამო მაღაზიაში განვათავსეთ ესე მჭიდროდ, ახლოში დგას და დიდ სივრცეს აითვისებს, გაგივსებთ სახლს და შეიძენთ 4500 ლარად. არის მაგიდა სკამების მცირე გაბარიტების ერთი ასეთი მოდელი, რომლის ღირებულება მე ეხლა ცალ-ცალკე გეტყვით, იმიტომ რომ რადგანაც ეს ფერები ბევრი გვაქვს, რავი, სკამების სახით, შეგიძლიათ სხვა მოდელითაც დააკომპლექტოთ. ეს მაგიდა 950 ლარიანია, რატანი ქვია აი ამას, შიგნიდან რაც აქვს ჩაკრული, თარქუნილი წყობით ესე იყო. ქართულად ესე ქვია და ახლა ვიღაცები ჭილობსაც ეძახიან. თქვენ როგორც გინდათ ისე დაუძახეთ, მე ორივე შემოგთავაზებთ. ეს მაგიდა არის 950 ლარი, ეს სკამები ეს აქ რაც დგას 220 ლარი, გვაქვს სკამის ვერსიები ბევრი სახის. აგერ დემონსტრაცია რომ მოვახდინოთ, აი ესეთი სამი მოდელი აქ დგას. იქით სხვა მოდელი დგას, აქ სხვა სკამებით დგას ეს მაგიდა. და შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებრ სხვა მოდელით დააკომპლექტოთ. აქ რაც დგას ეს მაგიდა და სკამები 2800 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. ეს ვიტრინა 1800 ლარიანია, ეს ვიტრინა არის 2500 ლარიანი. ეს მისაღები ოთახის კომპლექტი 6500 ლარში არის რუმინეთიდან, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით არის, დესაუ სარკე, მაგიდა სკამები ვიტრინა არის. ძალიან ლამაზი მოდელია, მედალიონის ღერბებით არის, ვინც ერკვევით და იცით მიხვდებით რასაც ნიშნავს. ხა მაგი ძველი ინგლისური ვერსია არის. ეს მაგიდა და სკამები ფასდაკლებაში გავუშვით, რადგანაც შუაში ჩასამატებელი არ ჩამოყვა, ესეთი წუნდებული გვაქვს. ვისაც ეხერხება ეხა ამას შუაში ჩასამატებელს გაუმზადებს, დაახლოებით 100 ლარამდე დაუჯდება. ჩაამატებთ, გასაშლელს გაუკეთებთ. 1500 ლარში შეიძენთ 2600 ლარიან მაგიდას ეხა ჩვენთან. რადგანაც ეგ ხარვიზი აქვს და დაგიჯდებათ 100 ლარი მაგისი გაკეთება, მაინც უნდა გადააფაროთ რომ გაშლით და ეხა პრინციპში ამ ფერებშიც არის ლამინატის ძალიან ბევრი სახეობა და მოგიჭრიან, გაამზადებენ, 100 ლარზე მეტი არ დაგიჯდება და ჩვენთან შეიძენთ მაგის და გამო რომ არ აქვს, აი ყველაზე მინიმალურ და დაბალ ფასში 1500 ლარში შეგიძლია რომ გავყიდოთ. 2600 ლარი ღირდა ეს მაგიდა სკამები და 2400 ლარში შეგვიძლია შემოგთავაზოთ, ცალკე ვისაც გსურთ. 1200 ლარი ყის ეს ვიტრინა. სარკეების ბევრი სახეობა გვაქვს, სურათებიც გვაქვს, აქსესუარებიც გვაქვს, ესეთი გასალამაზებელი ბევრი რაღაცა ნივთები გვაქვს, რომელიც ეხა მე განხილვას ვერ ფიზიკურად ვერ მოვრჩები, დიდი ხანი მოუნდებით და ამიტომ ვცდილობ, რომ ძირითადი ავეჯის კომპლექტები რაც არის გიჩვენოთ, ფასები გითხრათ, გაგიჩნდებათ ინტერესი, მოგვწერთ პირადში ან აქ კომენტარის სახით სკრინს დატოვებთ ან რაღაცას და გიპასუხებთ. ან პირდაპირ მობრძანდებით თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში, გლდანის ცენტრალურ გზაზე მდებარეობს ჩვენი მაღაზია. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, გადააზიარეთ, რომ არ გამოგრჩეთ სიახლეები მეგობრებო. მე აქ კომენტარები ამ ლაივის დროს ეხა დღეს უკვე მესამედ ჩავრთე. რატომღაც აქ არ შემომივიდა. ძალიან სამწუხაროა, შეიძლება იწერებით, მაგრამ მე არ მიჩანს ამჟამად და რომ დავჯდები ეხა კომპიუტერთან და თუ რამე გამოჩდება, აუცილებლად ყველაფერს გაიცემა პასუხი და გიპასუხებთ. ეს კუთხის დივანი არის 2500 ლარიანი და ძალიან მაგარ ფასში გვაქვს და მაგარი მოდელია. კიდევ ბევრი გამოხმაურება პოვა, ესეთი ტიპის მოდელი გვქონდა ჩვენ ყავისფერში. ეხა აქ თუ მოგვცემს საშუალებას რომ გავაღო ეს ამბავი, არაფერსაც არ გიწევს. აი ესეთი ამბავია. აი ვისაც გაქვთ საქეიფო სივრცე, სარდაფი ლამაზად მოწყობილი თუ დახურული ვერანდა თუ რა ვიცი რაც გაქვთ, რავი, ღმერთმა სიკეთეში მოგახმაროთ ყველაფერი. თქმა მინდა იმის, რომ ეს ყველაფერი მაგასთან ასოცირდება, აქ ღვინის ბოთლების ჭიქების ჩასალაგებელ ბარი გვაქვს. და აქ რა გვაქვს? ეს არ უნდა გამოდიოდეს? კი გამოდის, მაგრამ უშლის რაღაცა ხელს. სათავსოები აქვს იქ. აქ ნახეთ როგორი ამბავი გვაქვს. აი ესეთი ფოთლების ჩასალაგებელი და ჭიქების და მთელი ამბები. აი ესეთი, აქეთაც ესეთი სათავსოები აქვს, აქეთაც ესეთივე და მეც არ მინახავს. სიმართლე რო გითხრათ და მაინტერესებს, მაგრამ ვერ ვხსნი და ჰა. აქ რა ხდება? აქ პირდაპირ ღიობი და სივრცე აქვს ესეთი. სკივრების იმიტაცია აქვს, რაღაც ლამაზად არის გაკეთებული ძალიან. ვიღაცას უფიქრია ბევრი. ეს დაკეტავთ და ვითომც არაფერი და გახსნით და მერე განაცვიფრებთ ახლობლებს, შინაურებს, მეგობრებს. გამოუღებთ ბევრ საინტერესო რაღაცას და დაგალოცინებთ თავს. თუ დაგილოცავთ ოჯახს, თუ რა ვიცი, კერას და ფუძეს და რა ვიცი, გამოგადგებათ რა ბევრი საინტერესო ფოთლების და ჭიქების ჩასალაგებელი, ჩასაბარგებელი ექსკლუზიური მოდელი არის. რაღაცა ნაკაწრები აქვს, როგორც ჩანს, ნახეთ, კადრში არის. შავი არის და ამას მოუგვარებთ რა ჩვენვე. მაგრამ ფასი არ ვიცი, ჯერ არ დაგვიანგარიშებია და გეტყვით მერე თუ ვინმეს დაგაინტერესდებათ და მომწერეთ და ჩავიხედები პრაისებში. TV მაგიდების ბევრი ვერსია გვაქვს, რო გითხარით, აი იქითაც არის ორი ცალი. აქეთაც არის ორი ცალი. 1200 ლარიანი ეს მწვანე. დანარჩენი დასათვლელი და საანგარიში. აი იქით ვერსიებიც 1200 ლარიანებია და ეს დაბლით ახალი ჩამოსული, ჩამობრძანებულია. კედელიც აქვს, რაღაც განათებებიც აქვს. ასაწყობ დასამონტაჟებელია და მთელი ამბები აქვს ჩასატარებელი და დასათვლელია. აქ რაც დგას და არ გვითქვამს, ეს დივანი არის 1600 ლარი ღირს და ეს დივანი არის და ესეც ეგრე ღირს. მაგრამ ცოტა ფასდაკლება გაუკეთდება ამას. კიდევ მეტი რა გითხრათ და რით გაგახაროთ. ეხლა დაგემშვიდობებით და დავძენ ბოლოში, რომ გამოიწერეთ და გადააზიარეთ ჩვენი გვერდი, არხი და ყველაფერი აბსოლუტურად. თუ გინდათ რომ გქონდეთ ბევრი ახალი ნივთები, ბევრი ექსკლუზიური ნივთები დაბალ ფასებში, ვიდრე აღარ ვიდრე იმ მაღაზიებშია. გაფრენილ ფასებს რო წერენ ხოლმე. ამიტომ თუ გინდათ რომ გქონდეთ ლამაზი ექსკლუზიური ნივთები, თუ გინდათ რომ გქონდეთ საშუალება რომ დაბალ ფასში შეიძინოთ უმაღლესი დონის პროდუქცია ხის ავეჯი და ასევე რბილი ავეჯი, რომელიც ხის შიგ თავსით არის აწყობილი, დიდხანს და წლები მოგემსახუროთ, მაშინ უნდა მობრძანდეთ ჩვენთან. არ გეუბნებით რომ ბრმად გვენდოთ და პირდაპირ იყიდეთ, მეთქი, მობრძანდით და თუ ერკვევით ხარისხებში ნახეთ, შეამოწმეთ. არც ეგეთი მაღაზია არა გვაქვს, რომ ვინმე რო შემოვა, აქ არ უნდა დაჯდე და რაღაცა მსგავსი რაღაცა სისულელეები რო იციან, ეგეთ ტიპის მაღაზიაში პირდაპირ მნიშვნელობით არაფერი არ იყიდოთ. ხუთ დაჯდომას და 10 დაჯდომას თუ არ უძლებს დივანი, ის სახლში რატო უნდა შეიტანო, ან სკამი. არ ვიცი მე. ამიტომ ჩვენთან მობრძანდით, დატესტეთ. ნებისმიერი რაღაცა, თუ ვერ ერკვევით კიდევ მე გინდა ამოვატრიალოთ და გინდა ნებისმიერი კუთხით და რაკურსით გაჩვენებთ მის აუკარგიანობას ნებისმიერ რაღაცისას, რასაც გვეტყვით. და შეგაძლებინებთ, რომ შეიძინოთ დაბალ ფასებში ესეთი ლამაზი ექსკლუზიური ნივთები. ეხლა დაგემშვიდობებით, ბევრი სახის ავეჯი გვაქვს ძალიან, ძალიან, ძალიან. გარდა სამზარეულოსი, გარდა მისაღებში და შესასვლელებში და ასე შემდეგ, ასაწყობი კარადების გარდა და სამზარეულოს გარდა, რაც აქ MDF და ლამინატებით აწყობენ, ეგეთი პროდუქცია ჩვენთან არ არის და არ შეგხვდებათ. დანარჩენი ჩვენთან რაც იქნება, იქნება რუმინეთიდან, პოლონეთიდან, თურქეთიდან ვერსიები, რომლებიც ხის ბაზაზე, ხის კონსტრუქციაზე. და თუ რომელიმეს ხე არ ურევია და რაღაც ეგეთიც გვაქვს, მაგალითად კერამოგრანიტი და რაღაც ეგეთი ამბები იქნება და ისიც მყარი და საუკეთესო ვერსიები, რომლებიც მოგემსახურებათ დიდხანს წლები და მალე შეცვლა არ დაგჭირდებათ და არ დაგიზიანდებათ, მოგბეზრდეთ შეიძლება და სხვაგან დადგათ სხვა სივრცეში, ან ვინმეს აჩუქოთ, ან გაყიდოთ, ან რაღაც ასეთი ამბავი. დანარჩენი მობრძანდით და იხილეთ ადგილზე ყველაფერი. ზედაპირული ინფორმაცია მოგაცით, ფასები გითხარით, თუ რამე მოვახვედრე კადრში, თუ რამე კითხვები გაგიჩნდებათ, აქაც გიპასუხებთ, კომენტარებშიც გიპასუხებთ, პირადშიც მოიწერეთ, ნომერიც მითითებული მაქვს, მისამართიც მითითებული მაქვს, გამოწერა თქვენზე არის და გაზიარება თქვენზე არის. მეტი თქვენ არ გევალებათ არაფერი. მოგვეცით საშუალება, რომ გავპიარდეთ, გამომდინარე იქიდან, რომ გვაქვს კარგი ხარისხის პროდუქცია, მივიცემთ თქვენ შინაურებს, ახლობლებს საშუალება, რომ გამოუჩნდეთ თქვენს საშუალებით მათ ლენტაზე, ამოუვარდეთ ჩვენი გვერდი, ნახონ და მივცეთ საშუალება, რომ დაბალ ფასებში ფასდაკლებული მოდელები კიდევ ფასდაკლებით შეიძინონ. მადლობა წინასწარ ამ ყველაფერს, ვინც გააკეთებთ, ვინც მოხვალთ ჩვენთან და გვეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს თქვენი მაღაზია გამოწერილი და გადაზიარებული და გვაჩვენებთ, მათ კიდევ გაგიკეთდებათ ფასდაკლება, აი მეტი რა გავაკეთოთ. კარგად მეყოლეთ. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვიმყოფებით. აქვე გვაქვს ყველაფერი, საწყობე ფართიც, იქაც ბევრი ნივთები არის, შეიძლება კადრში რაღაცა აქ მაღაზიაში არ გვიდგას და არ ჩანს. მოიწერეთ თუ რამე გინდათ, იქაც გიჩვენებთ, მობრძანდით და საინტერესო ნივთებს შემოგთავაზებთ ექსკლუზიურს. ეს მეორადი სამეული 1600 ლარიანია. სად დავამთავროთ კადრი? აი აქ, აქ არ ჩანს. კარგად ბრძანდებოდეთ. ორი ეტაპად არის ჩაწერილი ეს ლაივი. მაგრამ ამ მეორე ლაივზე პირველი სართულიც მოხვდა და მეორე სართულიც როგორც ხედავთ და მეორე სართულზე სურბილი ავეჯი საძინებლები საწოლები გვაქვს და პირველ სართულზე კლასიკური მოდელები, მისაღები ოთახის, მაგიდა სკამები და ასეთ შემდეგ, წვრილმანი ნივთები სხვა ვარიანტებიც. გადაახვიეთ, ვინც ეხლა ბოლოს შემოგვიერთდით ეს ლაივი და ყველაფერს ნახავთ ფასებთან ერთად. თუ რამე კითხვები გაგიჩნდებათ, მოიწერეთ პირადში. ან კომენტარებში დატოვეთ სკრინი, თუ რამე გაინტერესებთ, პირდაპირ დაასურათეთ და ჩააგდეთ და გვითხარით რა ეს რა ღირს, რა პროდუქტია, საიდან, როგორ, რანაირად და ყველაფერს გაეცემა პასუხები. გამოგვიწერეთ და გადააზიარეთ გვერდი. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. ფასდაკლებები გვაქვს, გვექნება ახალ წლებამდე დაიწყო უკვე ყველაფერი ჩვენთან, არ გაჩერებულა უკვე შავი პარასკევის შემდეგ. და ასე გაგრძელდება იანვრის ბოლომდე. ასეთი გეგმა გვაქვს, იმედია გაუძლებთ. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ. გადააზიარეთ, გამოიწერეთ გვერდი.